მოგესალმებით, მეგობრებო, ვარ Crazy Mate და დღეს მე შემოგთავაზოთ თქვენი საყვარელი Clash Royale. ნუ ეს არის ჩემი მეორე ბაზა, არის მეხუთე ლეველის, Crazy Mate აწერია სახელად, როგორც ხედავთ და ასული ვარ მეექვსე არენაზე, მეგობრებო, რამდენად დამერწმუნებით, რომ არ არის ადვილი მეექვსე არენაზე ახვიდე მეხუთე ლეველის ბაზით. ნუ გასწევი, გასახსნელი მაქვს ჩვენი ჩესტები, ნახოთ რა მოგვივა. Ну ეს free chest და silver chest არაფერი არ არის, არაფერი არ ამოა, რა თქმა უნდა, მაში და გასახსნელი აქვს ჩვენი clan chest. გადავიდეთ ჯერ silver გახსნათ და გადავიდეთ და გავხსნათ clan chest. არ ვიცი, რამდენად ამოა ჩვენი legendary card-ი, მაგრამ სადოთ იქნება ამოვიდეს. Ну, აი ეს არის ჩვენი clan-ი, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, თუ გინდათ შემოდით, არის სახელი ეკრანზე, შეგიძლიათ ნახოთ და შემოხვიდეთ. არანაირი პრობლემა არ იქნება. თავარია 2400-ი ქონდეთ. Ну, მოდით გავხსნათ ჩვენი clan chest-ი და ნახოთ რა მოგვივა. მეხუთე ლეველის ბაზა. 1620 gold-ი. Hogrider-ი 1. Raketa 3. Мушкетери 4. Bomb Tower-ი 19, Giant Skeleton-ი 2, Zappy და მე გადავედი. Sparky ამოგვივიდა, მეგობრებო, რომელი მეხუთე ლეველის ბაზაზე ამოგვივიდა legendary card-ი. ეს it's really really nigga. მაგარია ძალიან, იმიტომ რომ არის მეხუთე ლეველის ბაზა, არის ახალი დაწყებული და უკვე legendary card-ი ყავს, მშვენიერია, ნამდვილად კარგია. ჩავსვათ legendary card-ი და შევუტიოთ, თან იქნებ ეს დეკით გამოგადგეთ თქვენ, იმიტომ რომ მეორე მეუბნება რომ ამენახებინა და მასწავლებინა თქვენთვის დეკი. Ну შევუტიოთ live-ით, აკი გავაკეთოთ და ნახოთ რა გამოვა. მოძებნოს ცოტა დრო უნდა, არ ვიცი რატო, იმიტომ რომ blue stack-ით თამაშობ ამ თამაშს. ეხლა ну მეექვსე ლეველი შეხვდა, what the fuck, ცოტათი გაჭედა, არაუშავს, აი დაისვა ბოდიშით, იმიტომ რომ კარგად არ ახსნის ეს blue stack-ი და ძნელიც არის აქედან თამაში, ძალიან ბევრი დავაყლო, იმიტომ რომ გაგვიჭედა თამაშმა. Ну араушავს, ჩვენ ხო გამოსილები ვართ და ავიღეთ აუცილებლად. Ну წინ ვალკირიე მიდის, რომელიც საკმაოდ დააკლაო, საკმაოდ დავაკელი ჩვენც მუშკეტერიც. კი, საკმაოდ 300 რაღაც ჩამოვიყარეთ შვენიერია, გამოუშვა ჩვენი მინიონები, ჩვენ ვესვით აქ ფაიერბოლს, რომელიც განადგურებს მათ. საკმაოდ დააკლო და ვიზარდმაც ვერ მოასრო სროლა ჩვენი სალი თოვერისთვის. აქ სკელეტონები გამოგუშვა, მაგრამ ჩვენი ორხოს დაუსვავთ და განადგურებს ამ სკელეტონებს. რაზა რა თქმა უნდა, 382 დარჩენილი და ადვილად ავიღებთ საუერს, მეგობრებო. მეგობრებო, აუ ჩემი ძალიან შეჩეული ვარ ამ სიტყვას და ბოდიშით კიდევ ერთხელ მინდა მოგიხადოთ ბოდიშით ამ სიტყვისთვის. Ну, პეკა დაუსვათ აქ წინ და უკან მისდევს მუშკეტერი, ასევე სფეარ გობლინები დაუსვათ, წინ არის ვიზარდი ჩვენი მოწინააღმდეგესი, დაკრა ერთი ჩვენმა პეკამ, ბოდიშით პეკამ და ავიღეთ ერთი თოვერი სულ ადვილად. Ну, აქ დაუსვათ, ეხა მოდი ჩვენი სპარკი, მეგობრებო, ნახოთ რა სიზავს და დაუსვათ და აქ რაღაც ის გამოუშვა, ამას რა ქვია, ბარბარიან, აღარ მახსოვს ნამდვილად. Ну, სპარკმა ეს როლა საკაიფოდ დააკლო, 720-ზე ჩამოიყვანა ერთი სროლით. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ანუ დიდ ეკაუნტზე 3800-ების პარკის ჩემი აზრით აზრი არ აქვს, მაგრამ როდესაც ხარ დაბალ 1000-ზე, მშვენიერი გამოსაყენებელია იგი. Ну, აქ დავსვათ ვალკირიე, წინ გავადევნოთ. ვალკირია არის ჩემი საყვარელი კარდი ერთ-ერთი. მუშკეტერიც დაუსვათ და წესით უნდა ავიღოთ იგიც, მეორე თავერც უნდა ავიღოთ. აქ დაუსვათ სპარკი და იმან დაგვისვათ ჩვენ ბეიბი დრეგონი, მაგრამ მოკლა ჩვენმა მუშკეტერმა. აქ სპეარ გობლინები ერთი დაკრა ერთი ჩვენმა სპარკმა მის towers და მინიონებმა გავინადგურეს იგი. არაუშავს, წესით 3-ზე უნდა ავიღოთ და ვნახოთ ახლა ეს როლად fireball-ი და ავიღეთ 3 ვარსკვლავზე. Ну, საკაიფო, შეუტიეთ მეგობრებო, ავიღეთ 3 ვარსკვლავზე, მშვენიერია, ძალიან კარგია. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, დალაიქეთ და კომენტარეთ. დაბა თქვენიც მომავალ შეხვედრამდე აუცილებლად გადავიღებ უფრო მაგარ და მაგარ ვიდეოებს, აბა მომავალ შეხვედრამდე.